მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი და დღეს ვიღებთ რეაქცია საკუთარ გამოსვლაზე მეორე ნაწილს. ძალიან მიხარია, რომ პირველი ვიდეო ასე მალე 10-3000 ლაიკის ნიშნულს, ამიტომ მეც აღარ დავაყოვნე და გთავაზობთ უკვე მეორე ნაწილს, სადაც განვიხილავთ ნიჭიერი 2016 წლის ნახევარფინალს, რომელიც პირადად ჩემი მოსაზრებაა, რომ ჩემს გამოსვლებს შორის საუკეთესო გამოსვლაა 2016 წელს, ასე რომ გონი შეგვიძლია რომ დავიწყოთ. შეგახსენებთ, რომ კარჩობჯიზე დაემატა ახალი სექცია, სადაც დასტების გარდა აგრეთვე შეგიძლიათ შეიძინოთ რეკვიზიტები და საილუზიო ინვენტარი, რომელიც უფრო მრავალფეროვანს გახდის თქვენ შესრულებას და ფოკუსებს. საიტის ლინკი, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება მითითებული. პირველი ვიდეო იმდენად სწრაფად დასდა 3000 ლაიკს, რომ მე მგონი ჯობია ცოტა გავზარდოთ ნიშნული, ამიტომ 5000 ლაიკზე დაიდება შემდეგი ნაწილი და აგრეთვე კომენტარებში დამიწერეთ, რომელი გირჩევნიათ, რომ გადავიღოთ 2016 წლის ფინალი თუ პირდაპირ ახალი ნიჭიერის 2020 წლის გამოსვლები შევაფასოთ. ახლა შეგვიძლია რომ დავიწყოთ. ლაშა გელაშვილი. ძალიან ბევრი მეკითხება. როგორ კეთდება ზოგადად ფოკუსები? ეს მომენტი ძალიან კარგად მახსოვს. იმდენჯერ შევცვალე ტექსტის დასაწყისი, რომ ბოლოს ვეღარ ჩამოყალიბდი რა უნდა მელაპარაკა ნომრის დასაწყისში და ზუსტად მახსოვს, რომ როდესაც გამომაცხადეს, მაშინაც კი არ ვიცოდი, როგორ უნდა გამიხსნა ნომერი და საბოლოო ჯამში გამოვიდა პრი ფოკუსები. იო, გასაგებია. რა არის ფოკუსის მთავარი პრინციპი? მართლა შეუძლია ილუზიონის აზრების კითხვა საგნების ჰაერში აწევა, თუ ეს ყველაფერი უბრალოდ ილუზიაა? მე თქვენ დღეს მოგცემ საშუალებას თავად გადაწყვიტოთ, რა არის რეალობა და რა არის ილუზია. სინამდვილეში ილუზიონისტი იყენებს სამი სახის ილუზიას იმისათვის, რომ მან შექმნა სრულყოფილი ილუზია. თითოეული მათგანის დემონსტრირებისათვის კი დამეხმარება ჩვენი უმაგრესი ჟიური. ეს მუსიკა, რომელიც ადევს ამ გამოსვლას, არის ერთ-ერთი ფილმის World War Z-ის საუნდტრეკი, მთავარი საუნდტრეკი. თუ არ გაქვთ ნანახი, უყურეთ, დარწმუნებული ვარ, რომ მოგეწონებათ. მირჩია ეს საუნდტრეკი ჩემმა მეუღლემ და ძალიან კარგია, რომ დაუჯერე, რადგან ჩემი აზრით ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკალური გაფორმება გამომივიდა ჩემს გამოსვლებს შორის, რადგან მართლა ძალიან მისტიური მუსიკაა და მელოდია და ძალიან მოუხდა თვითონ ნომერს. იმედია თქვენს მოგცონთ. პირველი სახის ილუზია დამოკიდებულია ხელის სისწრაფეზე, როცა ხელის სისწრაფით ვატკუებთ თვალს. უსკა მე შენ დააკვირდი პირველ ტურში, რომ შენ გეკნებოდა ერთ-ერთი მთავარი როლი, ამიტომ მოდი შენ დავიწყებ. მე შენ მოგცემ კარტს, თუ შეგიძლია ნახე მაყურებელს აბსოლუტურად ყველას, რომ რა კარტია და დაგვისახელე ეს კარტი. დაგვისახელე? დამაგული. დამაგული, მართალი ხარ, მაგრამ ნახა, ყველა ვხედავთ ამ კარტს ჯერჯერობით, საინტერესო არაფერი არა, მაგრამ ამ ფოკუსში შენ უნდა მიაქციო მარტო გულს ყურადღებას. ჩათვალე უბრალოდ გულია, კარგი? აი ხა დამახატია 10-იანი ტურს, თუ მე ვხატი ვარ, მას მნიშვნელობა არ აქვს. აი უბრალოდ გულია. აი ესე გავამიწოდე ხელი და დაიჭირე. ეს თუ გულია, მაშინ აი ფოკუსთან გავამდინარე, ეს რა კარტი გამოდის? დამაგური. აგური და რა დამაგური? აგური, ხო. რამდენი ვილაპარაკე და რუსკა მაიც ვერ მიხვდა. ხდები, მე მაქ აგური, შენ გაგული. შეამოწმე კიდევ ერთხელ და ისევს დაიჭირე. გული. ისევს დაიჭირე. ჩემი მიზანია, რომ მე შენ იმდენად წრაფად გაგიცვალო კარტი, რომ ვერც თქვენ ვერც დარბაზნა და ვერც ტელემაყურებელ მას ვერ უნდა შეამჩნიეს. მოდი, იცი რა, უკნათ ჯერ მე მოძრაობას განახეთ, კარგად დააკვირდი, დარბაზს ხო ძალიან კარგად დააკვირდეს. ჯერ მოძრაობას განახეთ, ფარაფეი არ ხდება, მე უნდა შემოვიდე. შენი კარტნა წავყვე. გული მაქვს მე, ძალიან მაგრად მოუჭირე, ძალიან მაგრად მოუჭირე 1 2 3. არ შეხედვე ხედა მითხარი კარტი გავცვალე თუ არა. გავცვალე? არ გამიცვლი. დარბაზი როგორ ფიქრობს, გავცვალე კარტი? არ გავცვლი. ძალიან კარგი, აი რამ ხელა განსხვავება ახალ და ძველ ნიჭიერს შორის, გულისხმობ თვითონ იმას, რომ დარბაზი ესწრებოდა ამ დროს. ძალიან კარგია, როდესაც ილუზიონისტი თავს დარბაზს თვითონ ნომრის მსვლელობაში, რადგან 1-2-ად ამაღლებს თვითონ ეფექტს ხალხის ემოცია და ოვაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც
აშკარად დააკლდა 2020 წლის ნიჭიერს. არა, კაი, მოდიცი რა ვქნათ, მაშინ მითხარი, თუ არ გამიცვლია კარტი ზემოდან გული უნდა იყოს თუ აგური? აგური. აგო, გაგიკვირდება ზემოთ რომ გული იყოს. გული უნდა იყოს. გული მეჭირავს. გული გაგიცვალა მანამ. მოდი, აი კარტები რომ გაცვლიდა ხეს, გაგიკვირდება? გული მანამდე გაგიცვალა. გაგიკვირდება თუ არ გაგიკვირდება? გაგიკვირდება. კაი, ორივე გადმოატრიალე და განახე ყველას, გადმოატრიალე ორივე. გული რა გული. აქ სხვათა შორის მეც დავიბენი, ანუ ამერია, რომელი იყო ზემოთ გული თუ აგური და ძალიან კარგია, რომ ნიკა ასე ჩაგვეჭრა და არწმუნებით ამტკიცებდა, რომ ზემოთ არისო გულიო, რამაც საბოლოო ჯამში გამოიწვია აი ასეთი სახე. გული რა ამბავია. მეორე სახის ილუზია არის უფრო განსხვავებული. ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ ამ დროს არ ამარტო თვალი, არამედ გონებას წყუდება. ამ როგორ დამეთანხმა პირველი ხედავთ აი თავის რობიქტებს, თქოს ძალიან თვითონაც იცის რა, გათვისნობიერებულია საილუზიო პრინციპი. ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ ამ დროს არ ამარტო თვალი, არამედ გონებას წყუდება. ამისათვის ჩვენ ჩავატარებთ ეხა პატარა ილუზიის ტესტს. რა მოწუნდა ეხა? რა უნდა მომეძრო ხახო, შეგიძლიათ ამიხსნათ რანაირად მოაძრებო? ამისათვის ჩვენ ხა ჩავატარებთ პატარა ილუზიის ტესტს, რომელიც კეთდება სულ 4 თეთრი ლურჯი კარტისგან, 4 ცარიელი ლურჯი კარტით. კარგით? გალბატონო მაკა, თქვენთან მაქვს ერთი კითხვა. როცა უყურებით ამ ცარიელ კარტებს, სადმე შეამჩნიეთ თქვენ კაროლ ჯვარი? იმიტომ რომ თუ თქვენი პასუხი არის არა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ დანარჩენი სამიც გამოგებარათ. რანაირად ვაუბარ, თქვენ დანარჩენი სამიც გამოგებარათ. მაგრამ ეს ხომ ილუზიის ტესტია. მაგრამ ეს ხომ ილუზიის ტესტია, სადაც სამწუხაროდ ყველა კლუდება და სხვათა შორის მათ შორის მე, როცა ეს ფოკუსი პირველად. იდეაში ყველაზე მთავარი პრობლემა, რასაც შეიძლება ილუზიონისტი წააწყდეს თვითონ პროექტის მსვლელობის დროს, ეს არის გადაღების პრობლემა. ანუ ოპერატორებს ყოველთვის უჭირთ გადაიღონ სწორი კუთხიდან და ის ხშირ შემთხვევაში საკვანძო მომენტი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოჩდეს, ეგ ეპარებათ ხოლმე და საბოლოო ჯამში ფოკუსი კარგად არ აღიქმება. ამ შემთხვევაში, როდესაც ვატრიალებ კარტებს, უკან ხდება წითელი. ანუ თავიდან იყო ლურჯი კარტები და ბოლოს ფერსისთვის, ანუ წითელი ხდება, რაც საერთოდ არ არის დაფიქსირებული და მიუხედავად იმისა, რომ აი ხანი მეჭირა ხელში და გამოვიდა, რომ ეს ეფექტი დაიკარგა. სხვათა შორის მარტო ერთ კადრში ჩანს პატარა მომენტია, ძალიან წამერი, რომ კარტები უკანა მხრიდან არის წითელი და ეს ვიდეო ჩემს YouTube არხზეც მიდის და ერთ-ერთმა ადამიანმა დაწერა ძალიან საინტერესო კომენტარი, რომ ესო მიხვდიო, ძალიან ადვილი ფოკუსი არისო, უკან გამოუჩნდა, რომ კარტები წითელი იყო. ნახე. მაგრამ რა არის, იცით, არსეოს მესამე სახის ილუზია, ყველაზე განსაკუთრებული და ყველაზე გამორჩეული. ბატონო ლევან, სამ თქვენთან გადმოვალთ, თუ შეგიძლიათ ზალიკო ესე გამიწოთ ხელი, მე დაგიგებთ კარს და მაყურებელი დააკვირდება, რომ ფოკუსის ბოლომდე მე ამ კარს ხელს არ შევახი, გარგით? ბატონო ლევან, რაოდენ უცნაურადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, თხოვნა მექნება, რომ მაქსიმალურად გამოყვეთ ფოკუსის ბოლომდე, გარგით? წარმოიდგინეთ, რომ ხელში მიჭირავს დასტა, ჩვეულებრივ იგივე ყუთში დევს ზუსტად ეს დასტა. ყუთს გავხსნი, ამოვიღებთ კარს და მიჭრე ყუთი ერთ სამს უსკა ქონდეს. კარს ავჩეხავ. რამ ხელა მნიშვნელობა აქვს, როგორი მაყურებელი ერთვება შენს ნომერში? რუსკა, რომელიც არის მსახიობი, ზუსტად იცის, რომ არანაირად არ უნდა შეგიშალოს ხელი, უნდა აკვეს მაქსიმალურად პროცესში და პირიქით უაზრად არ ჩაგეჭრება, არ შეიძლება, რომ ფოკუსში ხელი შეგიშალოს. იგივე საკეთებს აგრეთვე ბატონი ჯოლაც და ამიტომ შემრჩევა იქნება, რომ ფოკუსის გაკეთებისას მაქსიმალურად კარგად შეარჩიოთ მაყურებელი, ვინც გიდათ რომ ჩართოთ, იმიტომ რომ ეს აუცილებლად იქონიებს თქვენს ნომერზე გავლენას. კარგად დავჭირხავ. ჭრიმოთ თქვენს, მოჭერით, რო არ გეგონოთ რომ დაწყობილია ეს კარტი, მოჭერით, დიახ, ნებისმიერი კარტი ამოიღეთ, რომელიც მეგინდათ. ანახეთ დარბას, მე არ მანახოთ. კარგით? და ეხა გითხარით რა კარტი ამოგევიდათ? მე დამივარდა უკეთ. რა კარტი ამოგევიდათ გითხარით? ცხრიანი ჯვარი. ცხრიანი ჯვარი, გადმოატრიალეთ ეგ ცხრიანი ჯვარი. ნამდვილად ცხრიანი ჯვარია, ყველა ვითახავით ხომ რომ ნამდვილად ცხრიანი ჯვარი და გადმოატრიალეთ აი ესე გადმოატრიალეთ, სადღაცა შეასრულეთ. მნიშვნელობა არ აქვს, სადმე შეასრულეთ. აბა გადმოატრიალეთ აი ესო. მათხოვეთ თქვენი ყუთი. დიახ, ჩავდებ კარტს, დაუკეცავ და აგერ დაუდებ ზალიკოს ხელზე. ეხა ცხრიანი ჯვარი არ ამოიღოთ, ჩოულებს. თქვენს მიერ. აგერ გვარამია პირდებოდა რომ თავს მომაჭრი და მაგრამ მიუხედავთ იმისა რომ ცხრიანი ჯვარი ამოიღეთ, ჯერჯერობით თავი ადგილზე.
დასახელებული მხოლოდ ცხრიან ჯვარი იყო დასტაში გადმოტრებული, ხო მართალია? ჩვენ რო ახლა აი კარგად დავაკვირდეთ. აბსოლუტურად ყველა კარტი, აბსოლუტურად ყველა კარტი არის ჩვენ მდგომარეობაში, ხედავთ? მარტო ერთი კარტია გამოტრებული, ხედავთ? ბატონო ლევანი. კარგი, ყველას ანახეთ თქვენ ცხრიან ჯვარი. მაგრამ ეს არის ნერვიული სიცილი, მეგობრებო, როგორც ახლა გვარამი აიცინოთ. მაგრამ თავარი პრინციპი არის ის, რომ ილუზიამ არ უნდა შეგვითრიო ზაა, იმიტომ რომ შემდგომ ძალიან რთულია რეალობის და ილუზიის ერთმანეთისგან გარჩევა. ამის ნათელი მაგალითი არის ის, რომ მე ვას ნამდვილად მოგვიჩენ. რა? ვას მოგვიჩენ რას ნიშნავს? ვას მოგვიჩენ? ვაშლი მოგვიჩენ მაინც მეთქვა. ეხლა არის ძალიან პრიკოლი მომენტი. თვითონ ჟიურის სახეები, როგორი სახეები აქვთ ვაშლი? მადლობა ყველას. მოაძრო ის ფურცელი. ის ფურცელი ხომ მოაძრო? მაკას როგორი სახეა? მე დაას. ნიკო, ფენს გაოგნებული სახე გაქვს ჩემსავი და მოგვიყევით რაშია სახე. გაოგნებული არ ქვია, მაგრამ შემიძლია უფრო სუსტი აღწერილობა გავაკეთო იმის, რაც ეხლა მჭირს, უბრალოდ არ შეიძლება. ჯერ 12 საათს არ გადაცდარა. სრულიად გამო. ჩვენს ვერაფერი ვერ გავიგე. ვერაფერი ვერ გავიგე. ერთადერთი რაც გავიგე, რომ ყველაფერში მოგვატყუა და როგორ გააკეთა მე ვერ გავიგე. ჭოლამიც ის ეგები და აი ესე გააკეთა. კითხეთ თუ შეიძლება. მართლა ვერაფერი ვერ გავიგე. აი ძალიან მაგარი თავჩდება მოახდინა. ო აგიხსნირა მე ეს. მე ვერ აგიხსნით, მაგრამ გეტყვით რომ ძალიან ძალიან მაგარ ადამიანთა გვაქვს საქმე. ნამდვილად. როგორ შევიფერე? სხვათა შორის ვაშლის ფოკუსზე მოხდა ერთი ესეთი საინტერესო და სახალისო შემთხვევა. ამ დღეს ჩემთან ერთად წამოსული იყო ჩემი ერთი მეგობარი, საგულ შემატკივრობ და ესწრებოდა გენერალურ რეპეტიციას. გენერალურ რეპეტიციას ყოველთვის გავდივართ მონაწილეები ლაივის დაწყებამდე, ანუ სანამ პირდაპირ ეთერში გავა თვითონ გადაცემა, მთელი დღის განმავლობაში რეპეტიციობთ, იმისათვის რომ პროდიუსერები დარწმუნდნენ, რომ მონაწილე ნამდვილად მზადარის და აგრეთვე რამდენად მზადყოფნაშია თვითონ ნომერიც. მაგრამ რეპეტიციას ესწრება მხოლოდ პროდიუსერები და აგრეთვე მონაწილე, რა თქმა უნდა, რომელიც ასრულებს ნომერს. თუმცა არა ჟიურის წევრები. ფერს გონია, რომ საილუზე ნომრები ხშირ შემთხვევაში შეთანხმებული არის ჟიურის წევრებთან, ანუ დადგმულია. გულწრფელად შემიძლია გითხრათ, რომ მსგავსი არაფერი არ ხდება, რადგან ასეთ პრივილეგიას ნამდვილად არ მოგვანიჭებენ ილუზიონისტებს სხვა კონკურსანტ მონაწილეებთან მიმართებაში და პირდაპირ გეტყვით, რომ საერთოდ აზრიც ეკარგება მაშინ ილუზიონისტის გამოსვას, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს შეიძლება რომ გავიდეს, შეუთანხმდეს ჟიურის წევრს და გააკეთოს რაიმე ისეთი ნომერი, რაღაცა წარმოუდგენელი და ილუზიონისტის გასვლას მაშინ რა აზრი აქვს. არც ერთი ნომრის შესახებ წინასწარ ჟიურის წევრებმა არაფერი არ იციან. კი ყოფილა რამოდენიმე დადგმული ნომერიც და მეც მინახავს უცხოურ ნიჭიერშიც, თუმცა მსგავსი ნომრები ყოველთვის ატარებს იუმორისტულ ხასიათს და პირდაპირ ემჩნევა, რომ ეს ნომერი არის დადგმული, რადგან ეს ყველაფერი ზითად კეთდება პროექტის მხრიდან იმისთვის, რომ უფრო შოუ შექმნან, რაღაცა მრავალფეროვანი გახდეს, მაყურებელმა იხალისოს და ასე შემდგომ. ეს ცოტა პატარა გადახოვე, რადგან რამოდენიმე ჩემს მაყურებელსაც აინტერესებდა და მკითხეს ამ თემასთან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება იმ სახალისო ისტორიას, როგორც გითხარით, ჩემი მეგობარი ესწრებოდა რეპეტიციას და ამ დროს მოვიდა დაცვა. როგორც გითხარით, არავინ არ უნდა იყოს, მხოლოდ პროდიუსერები და მონაწილე და იკითხა, ნუ იყოფნის მიზეზი. ჩემმა მეგობარმა აუხსნა, თხოვა, რომ უბრალოდ აინტერესებდა ნომერი და რატომღაც დართო ამ დაცვამ დარჩენის უფლება, თვითონაც დაუჭდა გვერდით და უყურეს, ასე ვთქვათ, ჩემს გამოსვლას და ნომრის ბოლოს ეს დაცვა, რომელიც იჯდა ჩემი მეგობრის ზუსტად გვერდით, არა ერთი ან ორი სკამის გამოტოვებით, ან უკან წინ, ზუსტად გვერდით სკამზე იჯდა. ეუბნებას რაღაცას ჩემს მეგობარს, რომ კი კარგი ნომერი იყო, მაგრამ ეს ვაშის ფოკუსი მიუხდი, ძალიან ადვილი არისო რა და ჩემი მეგობარს დაინტერესდა ხა, რომ იქნებ რომ მეც მითხარით, რომ როგორ გააკეთაო და ის მომენტი, როდესაც ჟიურის წევრებთან არის და ფოკუსებს აკეთებსო, ამ დროს ყოველას ყურადღება გადატანილი აქვს თვითონ მაგიდაზეო და იქ ვაშს არავინ არ უყურებსო. მათ შორის მეც ეგრე მოვიქეციო და ამ დროს შენ ადექიო,
წახვედი ვაშთან, ო ჯიბეშიო მეორე ვაშლი გედაო, ჩაულებრი მთლიანიო. ის ამოიღეო, დადეო და ის მოკმეჩილი ვაშლი ჯიბეში ჩაიდეო და უკან მოხვედიო და მე ისევ დაჯექიო აქო და იმიტომაც ძიხარო აქ მიხვდიო, რომ შენს მეგობარს ეხმარები ნომრის გაკეთებაშიო. მოკლედ მეგობრებო, საერთო ჯამში ნომერი რომ შევაფასოთ, მიუხედავად ტექსტობრივი ხარვეზებისა, მაინც მგონია რომ ეს არის 2016 წელს ჩემი საუკეთესო გამოსვლა, რადგან ვფიქრობ რომ მუსიკალური გაფორმება იყო ძალიან კარგი, ნამდვილად მისტიური მელოდია აქვს, საუნდტრეკს აუცილებლად დავტოვებ აღწერაში, ვისაც გაქვთ შეგი, ვისაც გაქვთ სულ შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. მეორე ფაქტორი, რად მაქსიმალურად ვეცადე რომ თვითონ ნომრი შინაარსზე ყოფილიყო საინტერესო და მე მგონი გამომივიდა, და მესამე არის ის რომ ძალიან შეკრული ნომერი იყო, რადგან ნომერი მთავრდებოდა ზუსტად იმ ფოკუსით, რომლითაც იწყებოდა. რაც საერთო ჯამში ძალიან კრაუს ნომერს და მგონი ცუდი ნამდვილად არ გამოვიდა. თქვენი შეფასება ძალიან მაინტერესებს, ამიტომ კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ თქვენ 2016 წელს რომელ გამოსვლას გამოარჩევთ ჩემგან. როგორც გითხარით მეგობრებო, 5000 ლაიქზე დაიდება უკვე შემდეგი ნაწილი და კომენტარებში დაწერეთ აუცილებლად რომელი ვიდეო გადავიღოთ. ყველას ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებებს და შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის. We'll be right back.